მაგლობას ვერ ვეწვირო ავტობუსი ბათუმმა გადმოსახო სამი ავტობუსი ჩამოდა სამივემ თელიზის ქუჩაშიდან გაფუჭებულია გაპარტახებული ავტობუსები გადმოცენ და ჯერეთი ყველაზე დიდ პატივცემა რა ჩვენ ხელწამოსაკრავი ხალხია რა დროს არა და ხა იგი ნაგავია ხე და ჩდებოდა რაფოში ეს ერთი და მეორე ხო ჩემ კოლეგებს ასევე ნაბაზის მუნიციპალიტეტის მალთაყვის და ქალაქის ყველა საკრიმინალო ნაბაზის უბანში ავტობუსის გაჩერებები არა როცვის ყველა დღეს ქუჩაში ამიტომ ის ფულები რაღაც რაღაცებს ხო ჩვეულებრივი სუბუქი კონსტრუქციებით გაკეთდეს ავტობუსების გაჩერება რომ მოსახლეობა მისარგებლოს ამ პირობებით ძალიან ცუდი მდგომარეობა რომელიც მე არ მომწონს ნაბაზის უბანში სახანძრო გამოფილება უსახურა და გამოყოფილი არც ფანჯარა აქვს მეხანძრეებს არც კეთილ მოწყობილი აქვს ტერიტორია ხანდა გროვაშეს ალბათ არც მანქანა და ხო ამიტომ საკრებულოს წევრებს ყველას ხო კოლეგებს ყველას ხო ყველას ხო როგორმე მოვიზიოთ ის შენობები სადაც მეხანძრეებია როგორც მოწესრიგებული იყოს ქალაქის სახეა ქცეში შემოსაწოლია ქალაქში და ძალიან უსახურად გამოიყურება.